Şen zarmo gidgeni ya. Rigo peraze 16 enas mobda. 16 enas aba, akhe zvel ebrauls, zvel berzuls, sirius, arabuls, kopturs, zvel sonkhurs, latinurs da zvel flaurs, usuls, germanuls, inglisurs da frangus. Საპატრიარქო საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით საჯარო სკოლების ხელმძღვანელებსა და პედაგოგებთან შეხვედრები გრძელდება. მორიგის შეხვედრა ამჯერად თეატრალურ უნივერსიტეტში გაიმართა. საღამოზე ორგანიზატორებმა წარმოადგინეს კულტურულ-შემეცნებითი ორგანიზაცია „იცანის“ სპექტაკლი წმინდა გრიგოლ ფერაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. უკვე პატივდებული მეცნიერი ბერა დაღიკვეცა. აქვე აკურთხეს დიაკვნად. Შემდეგ გაგზავნეს პარიზში, ისავე დაარსებულ წმინდა ნინოს სახელობის ქართულ ტაძარში. მართლმადიდებლობა იყო და არის უდიდესი განძი, რომელიც ჩვენს ერს ოდესმე ჰქონია. ამ განძისთვის სხვებლად იწირებოდნენ ჩვენი წინაპრები. აღსანიშნავია, რომ პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს ახალგაზრდებში ღირებულებითი განათლების პოპულარიზაციას, უკვე არაერთ სასწავლო დაწესებულებაში წარმატებით ხორციელდება. Ჩვენ შევთავაზეთ სკოლის საჯარო სკოლის დირექტორებს და არამხოლოდ მათ, რომ ენახათ ის წარმოდგენა, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ მოსწავლეებს, სკოლებს. Მიზანი ამ ყველაფერს არის ის, რომ ხელოვნებაში ჩვენ მოძებნოთ ქრისტიანული მართვალი. Რომ ხელოვნების საშუალებით მაყურებელს ვაჩვენოთ, რომ ქრისტიანობაში არის ძალიან ღრმა, სულიერი მოტივები და რომ ეს მოტივები შესაძლებელი არის, რომ ცხოვრებაში ჩვენ ვნახოთ უშუალოდ ჩვენთან შეხებაში მყოფ ადამიანებთან და ამიტომ ეს ხედვა, გავარჯიშება თვალის აი ამის დანახვაში არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ვცდილობთ, რომ სწორედ ამდაგვარად წარმოვადგინოთ მაყურებლის წინაშე ამ დასის მიერ შექმნილი წარმოდგენები, რომ ქრისტიანობა ვაჩვენოთ ხელოვნებაში. დღეს დიდი სიხარული თუ მას პინძლეთ თბილისის სკოლის დირექტორებს და ჩვენ ღონისძიების შესახებ ვუამბეთ და ასევე წარმოუდგინეთ ჩვენ ღონისძიება, რითაც ჩვენ სკოლებში შევდივართ. მინდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი საერთოდ პათოსიც, შინაგანი ასეთ განწყობაც არის ყველაზე ჩვენი აზრით, ჩვენი ეპოქის და ჩვენი მაგალითი არის უწმინდესი, რომელიც არის ერთგვარად მისიონერი, რომელმაც 46-წლიანი პრაქტიკა გაიარა საზოგადოებასთან, ქართულ საზოგადოებასთან და მის ფასეულობებთან ურთიერთობაში და ამიტომაც მისი ეს გზავნილი, რომ მაქსიმალურად გავხსნათ კარები და გავდოთ ხიდები საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტთან, სხვადასხვა ფორმით და კულტურის, მეცნიერების, სპორტისა თუ სხვა, ასე ვთქვათ, ინტერესთა სფეროების მეშვეობით მივიდეთ ადამიანებთან, ახალგაზრდებთან, ეს არის ფაქტობრივად აპრობირებული და გამართლებული მეთოდი, რასაც ჩვენც ვიყენებთ. ამიტომაც დღესაც ფაქტობრივად წმინდანის წარმოდგენა მოსწავლეებისთვის ამ ფორმით ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის ერთგვარად გრძნობაზე აგებული, პროფესიონალიზმზე აგებული სათქმელები, რომელიც ერთგვარად აფხიზლებს, მოახედებს ახალგაზრდას და რაღაცნაირად იძულებულს ხდის, რომ მიატოვოს და უფრო დაინტერესდეს რაღაცა სხვა მნიშვნელოვანით და ფასეული. მეორე წარმოდგენა არა გაქვს. როგორი ქვეყნიდან ვარ მე წარმოშობით? როგორი ქვეყნიდან? ისეთი ქვეყნიდან, სადაც ებრაელთა დევნა არასოდეს ყოფილა გესმის. არასოდეს. არასოდეს? არასოდეს მთელი 26 საუკუნის განმავლობაში. არც ერთხელ. შმინებს მიცა. მე მასეთი ქვეყნის არსებობის არ მჯერა. არა. როგორც ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულების წარმომადგენლებმა აღნიშნეს, მსგავსი შინაარსის შეხვედრები და წმინდათა ცხოვრების შესახებ მოყოლილი ამბები მოზარდებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირველ რიგში მადლობა მინდა, რომ გადაუხადო დღევანდელი დღის ორგანიზატორებს. ვარ ძალიან ისეთი დიდი ღრმაშთაბეჭდილების ქვეშ და გონია, რომ ეს არის სწორედ ის ენა, რომლითაც უნდა ესაუბრებოდეს ჩვენი ეკლესია ახალგაზრდებს. აი, თემა, რომ ახალგაზრდები დაცილდნენ და უშვათ ეკლესიას და ასე შემდეგ, არის ნამდვილად არის პრობლემა და მე მგონია, რომ ამ პრობლემის მოგვარების ერთ-ერთი ძალიან სწორი გზა არის ამ ენით მოუთხრო ახალგაზრდებს, ხელოვნების ენით მოუთხრო და მიაწოდო ინფორმაცია ისეთი დიდი მოღვაწეების შესახებ, როგორიც თუნდაც გრიგოლ ფერაძე იყო. ეს იყო, გარდა იმისა, რომ ინფორმაციული იყო, ასე
ასევე ძალიან ემოციური და ამაღელვებელი ფორმატ ხრობისა და ჩემთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Ძალიან საინტერესო იქნება ეს ახალგაზრდებისთვის. Მე თვითონ ორი შვილის დედა ვარ, ამ თაობის წარმომადგენლების ასე ვთქვა და ზუსტად ვიცი, რას განიცდიან ხოლმე ეს ბავშვები ასეთი ამბების მოსმენის დროს და უბრალოდ მოთხრობილი და ინფორმაცია მიწოდებული მათზე ნაკლებად მოქმედებს. ხელოვნების ენით მათთვის იქნება ძალიან შთამბეჭდავი, ამაღელვებელი და ვისურვებდი, რომ ყველა მოსწავლე ნახოს ეს სპექტაკლი. Ფორმა არის ძალიან საინტერესო ჩერჩეული, იმიტომ რომ ასეთ ვიზუალიზაცია თემის უფრო მეტად დაინტერესებას იწვევს და ზოგადად ემოციებზია დაფუძნებული და ღირებულებები შესაბამისად მხოლოდ ცოდნით არ შემოიფარგლება და ზოგადად გულისხმობს უნარებსაც და დამოკიდებულებების განვითარებასაც და ეს მეთოდი თავად მნიშვნელოვანია და ძალიან სწორადაა შერჩეული, რა ის სწორად მივაწოდოთ მოსწავლეებს. ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენს ისტორიულ წარსულს ბავშვებს და ვაჩვენებთ თუ როგორ შეიძლება, როგორი სულიერი მხარით, როგორი ღირებულებებით შეიძლება დავინახოთ აი ამ ადამიანების ღვაწლის შემოქმედების შესახებ და დავანახოთ მომავალთაობებს, რათა რაღაცნაირად უფრო სხვა ღირებულებებით შეხედონ დღევანდელ ცხოვრებას და რეალობას. მე მოხარული ვარ ნამდვილად მსგავსი ღონისძიებების არსებობით და დიდი მადლობა საპატრიარქოს და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს, რომ ასეთი შესანიშნავი საღამოებით გვანებრივებს ჩვენ და ჩვენს მომავალთაობებს. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის შესაძლებლობა სკოლისთვის, განათლების სფეროს წარმომადგენლებისთვის, დამატებითი რესურსი და შესაძლებლობა კონკრეტულად, აი კონკრეტულად ისტორია და ერის ღირებულებები და ზოგადად წარსული მოსწავლებმა გაიაზრონ სხვადასხვა კონტექსტში. საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურისა და ორგანიზაცია იცანის ერთობლივი ძალისხმევით კულტურულ შემეცნებითი ღონისძიებები მოზარდებში სულიერი და ინტელექტუალური განვითარების მიზნით იმართება და მის მთავარ მიზანს წარმოადგენს ახალგაზრდებში ღირებულებებზე დაფუძნებული განათლების დამკვიდრება.